იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მთავარ გამოწვევად კვლავ ეგრეთ წოდებული კლანური მმართველობა რჩება. საბჭოს მონიტორინგის ანგარიშს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აქვეყნებს. საიას თავმჯდომარის ნიკა სიმონიშვილის თქმით, კლანური მმართველობა ძირს უთხრის სასამართლოს დამოუკიდებლობას, რაც ქვეყნის ევროპულ მომავალს მნიშვნელოვნად აზიანებს. ანგარიში მოხდა საბჭოს მიერ განხორციელებული ყველა ის ცვლილება, რეფორმა და გადაწყვეტილება, რომელიც საიას შეფასებით სასამართლოს სისტემას აზიანებს. ნიკა სიმონიშვილი გამოყოფს გუშინ საბჭოს მიერ სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე მიხეილ ჩინჩალაძის ხელახალ დანიშნას. საიას შეფასებით, ეგრეთ წოდებული სასამართლო კლანი ძალაუფლებას, ეგრეთ წოდებული დისციპლინური მეთოდით ინარჩუნებს და ურჩი მოსამართლეების წინააღმდეგ სადამსჯელო ღონისძიებებს ატარებს. ანგარიშში საიამ კონკრეტული რეკომენდაციებიც გაწერა, თუმცა როგორც ორგანიზაცია განმარტავს რეკომენდაციებს, შედეგი მხოლოდ ეგრეთ წოდებული კლანის ჩამოშლის შემთხვევაში ექნება. უმთავრესი პრობლემა კვლავაც აი ამ წლების განმავლობაში კვლავაც და კვლავაც არის კლანური მართლობა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. აი ეს ცალკეული გაუმჯობესებები კანონმდებლობაში უბრალოდ არაფრის მომტანი არ არის, თუ არ მოხდება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ფუნდამენტური რეფორმა, რომელიც არის, რა თქმა უნდა, ევროკავშირთან ასოცირების და კანდიდატის სტატუსის მისაღებად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოთხოვნა. საბჭოში ამჟამად 15-დან მხოლოდ 10 წევრი არის სახეზე, 5 წევრზე უბრალოდ კონკურსიც კი არ გამოუცხადებია პარლამენტს და არც კი ზრუნავს იმაზე, რომ დამოუკიდებელი წევრები დაინიშნონ. ფაქტობრივად საბჭომ ფასადური სასამართლო კონსულტაციების საფუძველზე გადაწყვიტა და მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაენიშნა მიხეილ ჩინჩალაძე კვლავ თავის პოსტზე. საიამ გამოკვეთა ასევე საკანონმდებლო ცვლილებები და ვამბობთ, რომ იყო დადებითიც, თუმცა სწორედ ის გამოიკვეთა, რომ სახელმწიფო ამ დადებით და უარყოფითსაც, რა თქმა უნდა, თავის სასარგებლოდ იყენებს.